გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. Galbatonebo da batonebo, rigito mokalakeno da aramarto, mogesalmebat დილის სამინისტრო. გთხოვთ მიესალმოთ დილის მინისტრებს, ნინო მეუნარგია და დავით მაღლაფერიძე. დილაშვილების საკლავ მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა გაიღვიძე და შემოგვერდით რადიო იმედის დილის სამინისტრო და ნინო მეუნარგია და როგორც დაგკვირდით, დღეს ჩვენ ძალიან აქტუალურ თემაზე ვისაუბრებთ და ძალიან საინტერესო სტუმარი შემოგვერდდა. სოფო ნატრიაშვილია ჩვენი სტუმარი, ვენის საუნივერსიტეტო კლინიკის ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიული განყოფილების თანამშრომელი და დღეს ჩვენ ძალიან აქტუალურ თემაზე ვსაუბრობთ. ბავშვთა და მოზარდთა ასაკში დაწყებული ქცევითი დარღვევები, ემოციური სფეროს აშლილობა, სომატური დაავადების ფსიქოლოგიური გართულებები. ზოგადად რას ნიშნავს ეს ყველაფერი, რატომ ხდება, რა არის ამის გამომწვევი მიზეზები, რა არის პრევენცია, რა მნიშვნელობა აქვს ოჯახს, სკოლას, ოჯახის და სკოლის როლზე ვისაუბრებთ. მოკლედ სასაუბრო ძალიან ბევრია და ვფიქრობ მშობლებისთვის ძალზედ აქტუალური, ასე რომ დარჩვით ჩვენთან. ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 292 11 88 292 11 99. ქალბატონ სოფო, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. მე უკვე აღნიშნე, რომ თემა ძალზედ აქტუალურია და ძალზედ მნიშვნელოვანი არსებული რეალობიდან გამომდინარე. თქვენ უკვე წლებია მუშაობთ ვენის საუნივერსიტეტო კლინიკაში, ისიც აღნიშნეთ გადაცემამდე საუბრისას, რომ უცხოეთის გამოცდილების გაზიარება ამ თემებთან მიმართებაში რასაკვირველია ჩვენთვის მნიშვნელოვანია და უპირველეს ყოვლისა მინდა მსმენელს წარუდგინოთ თქვენი თავი. მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მე გახლავართ სოფია ნატრიაშვილი. მუშაობ უკვე 12 წელიწადი ავსტრიის ქალაქ ვენაში. მანამდე მუშაობდი საქართველოში ბავშვთა ნევროლოგად, ბავშვთა მეორე საავადმყოფოში. მე მოხდა ისე, რომ სტაჟირებით მომიწია ავსტრიაში სასვლა და რაღაცა მიზეზების გამო დავრჩი ავსტრიაში. თავიდან მუშაობდი ბავშვთა ნევროლოგად ავსტრიის საუნივერსიტეტო კლინიკაში და მე ძალიან დიდი ინტერესი იყო ჩემგან, რაცაც ხედავდი ბავშვთა ფსიქიატრიის მიმართულებით და ძალიან მომინდა ამ სფეროში თავი მეცადა და ნელ-ნელა გადავედი და უკვე 8 წელიწადია ვარ ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიულ განყოფილებაში. მუშაობ ვენის, როგორც გითხარით, ვენის საუნივერსიტეტო კლინიკაში და ძალიან დღესდღეობით ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან კარგით, მაშინ რადგან ჩვენის აღნიშნეთ და იმაზე ვთანხმდებით, რომ უცხოეთის გამოცდილება ჩვენთვის ძალზედ მნიშვნელოვანია, უპირველეს ყოვლისა მინდა ვისაუბროთ სწორედ ამ მიმართულებით, რაც შეეხება ბავშვთა ფსიქიატრიას, როგორ მუშაობს ვენის საუნივერსიტეტო კლინიკა და რამდენად აქტუალურია ზოგადად ეს პროფესია, იმიტომ რომ ჩვენ აღნიშნეთ, რომ ბავშვთა ფსიქიატრია სულ ცოტა ხნის წინ გამოიყო ცალკე. დღესდღეობით ევროპაში და რა თქმა უნდა ავსტრიაშიც ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრია საკმაოდ აქტუალური თემა არის. ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრია როგორც ესე ცალკე მედიცინის ცალკე დარგი, საკმაოდ ახალგაზრდა დარგი არის ევროპაშიც. ავსტრიაში გამოიყო 2004 წელს ცალკე დარგად და მას შემდეგ არის ახალგაზრდა დარგად მოიხსენიებენ. და საკმაოდ აქტუალურია, იმიტომ რომ როგორც ცნობილია და დღეს საქართველოშიც უკვე საკმაოდ ჩანს და მშობლების და ექიმების შეწუხებები, რა თქმა უნდა, დაინტერესებულები არიან ამ პრობლემით. აქტუალური გახდა ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიული დაავადებები, ფსიქიკური აშლილობები, რომელზეც მოგვიანებით ვისაუბრებთ რა სახის არის და რა თქმა უნდა, ჩემი მუშაობა საკმაოდ საინტერესოა, მაგრამ საკმაოდ შრომატევადია, საკმაოდ საპასუხისმგებლოა, იმიტომ რომ ზოგჯერ ჩაბარებული ყავს ისეთი ბავშვები, რომელზეც უდიდესი პასუხისმგებლობა და უდიდესი ყურადღების მიქცევა არის საჭირო. გარდა ამისა, აქვე მინდა აღვნიშნო, რომ გარდა იმისა, რომ მუშაობ საუნივერსიტეტო კლინიკაში, მუშაობ აგრეთვე იუსტიციის სამინისტროში და კვირაში 20 საათი ვუთმობ ძნელად აღსარდელ მოზარდებს სასჯელ აღსრულების დეპარტამენტში. ეს ჩემთვის ძალიან საინტერესო თემა, ასევე ძალიან აქტუალურია და მომავალში მინდა რომ ამ განხრით საქართველოშიც რაღაც სიახლეები შემოვიტანო. კი ბატონო, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიკურ აშლილობაზე, რასაკვირველია გამოხატულება არის არაერთგვაროვანი და ძალიან ხშირად ეს ბავშვები ხდებიან სუიციდის მსხვერპლნი, ხო? ასეთი სურათია ალბათ მთელ მსოფლიოში და ასეთი სურათია დღეს საქართველოშიც არაერთი შემთხვევაა დაფიქსირებული და კიდევ ძალიან ბევრი შემთხვევა, რომლის შესახებ ჩვენ ინფორმაციას არ ვფლობთ. და ეს არის მნიშვნელოვანესი საკითხი და მინდა სწორედ ჩვენი საუბარი ამით დავიწყოთ. ბავშვთა და მოზარდთა სუიციდი რა თქმა უნდა საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხია, როგორც აღნიშნეთ, რომ აქ ჯერჯერ მე 12 წელია ვენაში ვარ და ამიტომაც შეიძლება საქართველოს მდგომარეობა ნაკლებად ვიცი და ეხლა ნელ-ნელა ვერთვები.
როდესაც ავსტრიაში ხდება ბავშვის სუიციდი, ამას ექცევა უდიდესი ყურადღება, არა მხოლოდ მედიის საშუალებით ჩაერთვება მთელი რა თქმა უნდა საავადმყოფოები, კლინიკები, იწყება იმ მიზეზების გამოკვლევა, რატომ მოხდა ამ ბავშვის სუიციდი, რა იყო სკოლა, ოჯახი, იყო თუ არა ფსიქიატრთან მანამდე, დადიოდა თუ არა ფსიქოლოგთან და არ ვიცი ამ ხრივ საქართველოში როგორ არის მდგომარეობა და ამიტომაც მინდა რა თქმა უნდა ეს სუიციდის პრევენცია და ეს თემა შემოვიტანო საქართველოში. იმიტომ რომ რამდენიმე მშობელს გავესაუბრე და დავინახე რომ ბავშვი რომელმაც თქვა სუიციდი ჩაიდინა სამწუხარო ჯერდი რომ ასაკი გაახალგაზრდა და მოზარდობიდან ჩამოვიდა ნელ-ნელა ბავშვთა ასაკზე 10, 11, 12 წლის ბავშვების სუიციდი მესმის უკვე და საზოგადოება ღებულობს ამას და რა თქმა უნდა აუცილებელი არის ასე მშობლებთან მუშაობა. წინ უცხოდა რაიმე პირობები, ბავშვმა გამოაჩინა რამენაირად თავისი პრობლემები, ისაუბრა დედასთან, ან თუნდაც სკოლის ფსიქოლოგთან ან მეგობრებთან, თუ ეს იყო ერთი ესეთი იმპულსიური ქცევა, რაღაცის გამო ჩაიდინა სუიციდი და ამით არ დაგვიტოვა უამრავი კითხვა. ამიტომაც რა თქმა უნდა ჩემი მიზანი არის დღეს ჩემი აქ ყოფნის სტუდიაში ყოფნის და ჩემი საქართველოში ჩამოსვლის და იმ ცენტრის გახსნის, რომელზეც ვისაუბრებთ, რომ მოხდეს უფრო მეტი ყურადღების გამახვილება ფსიქოლოგიურ პრობლემებზე, რა აწუხებს ბავშვს, რა იმალება, რა არ ჩანს, რას ვერ ხედავს დედა, რას ვერ ხედავს სკოლა და როგორ შეიძლება აი ამ პრობლემების პრევენცია, ბავშვთან ფსიქოლოგიური დახმარება, ფსიქიატრის ჩართვა, აი ესეთი. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში, რომ ძალიან მნიშვნელოვანია პრევენციული ზომების გატარება. თქვენ ესეთი საინტერესო ფრაზა თქვით, რომ რას ვერ ხედავს სკოლა და რას ვერ ხედავს მშობელი. რამდენად მნიშვნელოვანია მშობლის და სკოლის ჩართულობა, იმიტომ რომ ფაქტია, რომ არსებული რეალობიდან გამომდინარე მშობლებს უბრალოდ აღარ ცალიათ ბავშვებისთვის და არ იციან საერთოდ არ იცნობენ ბავშვების სამყაროს. ეს სხვა არ არის ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი ფატალური შედეგი. რა თქმა უნდა, ეს არის ჩემი აზრით ერთ-ერთი პირველი გამომწვევი მიზეზი და ამას უნდა მიექცეს დიდი ყურადღება, იმიტომ რომ ჩემი აზრით, რასაც მე ვხედავ, ფსიქიატრია ცოტა ისეთი თემა არის საქართველოში არა, ალბათ პოსტსაბჭოურ ქვეყნებში ფიქრობ ესე, რომ ცოტა მშობელს შიში აქვს ფსიქიატრიის, ბავშვმა არ იცის ფსიქიატრთან ურთიერთობა, არ წარმოუდგენია რა უნდა გააკეთოს ფსიქიატრთან, როცა მივა. აი ხო უბრალოდ მაგალითს მოგიყვებით, როდესაც ჩემთან მოდის ბავშვი საავადმყოფოში, 5 წლის ასაკიდან ბავშვი მარტო შემოდის ჩემთან ოთახში. რა თქმა უნდა, მშობელთან ხდება გასაუბრება, მაგრამ 5 წლის ასაკიდან ბავშვი უფლება აქვს მარტო შემოვიდეს და მარტო მესაუბროს. და მით უმეტეს 11, 12, 13 წლის ასაკის მოზარდი საერთოდ მარტო საუბრობს ჩემთან. 16 წლის ასაკიდან მას უკვე უფლება აქვს მიიღოს და გადაწყვეტილება მიიღებს თუ არა წამას. ანუ რა მინდა ამით ვთქვა, რომ საზოგადოებას აკლია ალბათ განათლება, საზოგადოებას აკლია იმის გათვითცნობიერება, რა არის ფსიქიატრია, რა შემთხვევაში უნდა მივიდეს ფსიქიატრთან. მე აქ რამდენიმე ბავშვს გავესაუბრე და ვხედავ, რომ ძალიან მორცხოვენ ცოტა თავიდან. შემოდიან ისქოს არ უნდათ ლაპარაკი, ისეთ კითხვებს რო უსმევ, აი ესეთ ამ დროს ძალიან საჭირო შეკითხვებს, აი მეგობრებთან ურთიერთობა, ცოტა უკვე ესე შემოხედავენ ხოლმე, ეს რა შეკითხვაა, მაგრამ მე რა უკვე როდესაც უხმოვდებიან ხედავ რომ რამდენად საინტერესო ამ თემაზე საუბარი და ორი სამი ბავშვი მართლაც ავიყოლია მაგალითად წინა ჩამოსვლაზე და აი ამიტომაც არის ჩემი მიზანი ეს რომ და ცენტრის მიზანიც არის რომ მომავალში როდესაც ჩამოვალ ხოლმე ვთქვათ აქ ორ თვეში ერთხელ ვაპირებ ახლა დაგეგმილი არის ჩამოსები რომ ჩავატარო ესეთი ლექციების ციკლი ავიღოთ მაგალითად ერთ-ერთი ფსიქიატრიული დაავადება ფსიქიკური აშლილობა და მე ამ თემაზე პირველ რიგში მინდა რომ მშობლების გათვითცნობიერება მოხდეს ანუ გაიგო მშობლებმა რა არის ფსიქიატრია რა შემთხვევაში უნდა მიმართონ ფსიქიატრიას რომ საერთოდ არ არის საშიში ფსიქიატრთან კონსულტაცია. კი ბატონო, საინტერესოა რა არის ფსიქიატრია, იმიტომ რომ ზოგადად რაღაც გარკვეული სტერეოტიპი არსებობს და ძალიან ბევრს ეშინია უბრალოდ ფსიქიატრთან კონსულტაციის, რაღაცა ფიქრობენ რომ ეს არის სამყაროს დასასრული. მაშინ მოდით მსმენელს უთხრათ, რა არის ფსიქიატრია და რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ფსიქიატრის ჩართულობა, როდესაც რაღაც გარკვეული პრობლემები აქვს ადამიანს, მით უმეტეს როდესაც ბავშვებზე ვსაუბრობთ. მოგახსენებთ, რა არის ფსიქიატრია. მოგახსენებთ, რომ ფსიქიატრია ახალი დარგია, ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრია, ადრე ეს იყო შედიოდა ნეიროფსიქიატრიის კომპეტენციაში, ესე ვთქვათ, ეხლა რაც ფსიქიატრია გამოიყო ნევროლოგიას ევროპის ქვეყნებში, ანუ ფსიქიატრია მოიცავს ყველა დაავადებას, რომელიც ეხება ფსიქიკას. ნევროლოგია მოიცავს ორგანულ დაავადებებს, რაღაცას ეგ თავის ტვინსა ნერვულ სისტემაში, რაღაცა დაზიანების ფონზე გამოწვეულ დაავადებებს. რაც შეეხება ფსიქიატრიას, როგორც გითხარით, ყველა დაავადება, რაც მოიცავს ფსიქიკას, აქ არის ნევროზული, სტრესული აშლილობები, რა თქმა უნდა, ფსიქოზური აშლილობები, აქ არის რა თქმა უნდა, ფსიქოგანვითარების შეფერხება, ანუ მე ვლაპარაკი მაგ ბავშვ ადრეულ ასაკზე, აქ არის სოციალური ქცევის დარღვევები, ანუ აი ეს ყველაფერი რაც დაკავშირებულია ფსიქიკურ აშლილობასთან. ეს არანაირად არ ნიშნავს იმას, რომ ბავშვი არის ფსიქიკურად დაავადებული, არანაირად არის ასოციალური ქცევა, არ არის ფსიქიური დაავადება. ეს არის მოსასხვრე დაავადებებში გადის, მაგრამ აი ამის ახსნა ჭირდება შორე
დავუყოლეთ მშობლებს რა ცელქი ბავშვი ან და ასეთი მავნეჩვევების მქონე ბავშვი ეს არ არის რა თქმა უნდა ფსიქიატრიული დაავადება მაგრამ აუცილებელი არის ფსიქიატრის ჩართვა აუცილებელი არის რა არის საჭირო ფსიქოლოგიური დახმარება მედიკამენტოზური მკურნალობა თქვა ოკუპაციური თერაპია სხვა სახის თერაპიები აი ამ კუთხით მინდა რომ მშობელს მიუდგეთ და გავაგებინოთ. აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში რომ მნიშვნელოვანია სპეციალისტისა ფსიქიატრის ჩართულობა, იმიტომ რომ არის ხოლმე შემთხვევები და ძალიან ხშირად რომ დავუშვათ სხვადასხვა მდგომარეობა ერთ მდგომარეობაში გაყავთ და ერთი მიმართულებით მიმდინარეობს მკურნალობა, ის შეიძლება არის მედიკამენტოზური იქნება, ოკუპაციური თერაპევტის ჩართულობა, ანუ არ შეიძლება ხო დავუშვათ ერთ რაღაცას იყოს მორგებული ყველაფერი. ამიტომ ფსიქიატრმა უნდა განსაზღვროს რა მიმართულებით უნდა წაიყვანოს და აი ზუსტად იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემაა და რასაკვირველია ეს თემა ძალიან აქტუალურია და ზუსტად იმისთვის რომ მნიშვნელოვანია ფსიქიატრების ჩართულობა და სწორი მიმართულებით მკურნალობის წაყვანა აი ზუსტად სულ ცოტა ხანში უფრო სწორედ ხუთშაბათს მინდა მსმენელს ვუთხრა რომ თბილისში იხსნება ავსტრიულ-ქართული ცენტრი რომელიც ორიენტირებული იქნება ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიკური აშლილობების დიაგნოსტიკასა და მკურნალობაზე და თუ კონკრეტულად უკვე რა მიმართულებით იმუშავებს ცენტრი ჩვენ ამას რეკლამის შემდეგ მსმენელს გავაცნობთ ასე რომ დარჩით ჩვენთან ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 292 11 88 292 11 89 თემა ძალზედ აქტუალურია მე სტუმართან ერთად რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას Galvatonebo da batonebo Rigito mokalakeno da aramardо Mogesalmebat დილის სამინისტრო Გთხოვთ მიესალმოთ დილის მინისტრებს ნინო მეუნარგია და დავით მაღლაფერიძე კვლავ მოგესალმებით, ვინც ახლა გაიღვიძეთ და შემოგვერთით, მე სტუმართან ერთად დაგიბრუნდით, შეგახსენებთ დღეს ჩემი სტუმარია ვენის საუნივერსიტეტო კლინიკის ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიული განყოფილების თანამშრომელი სოფო ნატრიაშვილი დღეს ჩვენ ძალზედ აქტუალურ თემაზე ვსაუბრობთ ბავშვთა და მოზარდთა ასაკში დაწყებულ ქცევით დარღვევებზე, ემოციური სფეროს აშლილობაზე, სომატური დაავადების ფსიქოლოგიურ გართულებებზე. ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში უკვე არაერთ მნიშვნელოვან საკითხს შევეხეთ თუ რამდენად საერთოდ აქტუალურია ეს თემა დღეს, როგორია მშობლის ჩართულობა ოჯახის ჩართულობა ზოგადად რა პრევენციული ზომები უნდა მივიღოთ იმიტომ რომ რაღაც გარკვეულ ფატალურ შედეგამდე არ მივიდეთ მნიშვნელოვანია ჩვენთვის უცხოეთის გამოცდილება სოფო ძალიან საინტერესო თემაზე შევჩერდით ჩვენ ის რომ ვისაუბრეთ დავუშვათ ზოგადად რა ხდება ევროპაში რა ხდება მსოფლიოში იგივე მდგომარეობა ფაქტიურად საქართველოში თუმცა არის ძალიან ბევრი გაუხმაურებელი ფაქტები თუმცა ის რაც ვიცით უკვე არის ძალზე დიდი პროცენტული მაჩვენებელი და მინდა მსმენელს ვუთხრა ისევ რომ ხუთშაბათს თბილისში იხსნება ავსტრიულ-ქართული ცენტრი რომელიც ორიენტირებული იქნება ბავშვთა და მოზარდთა შემდეგი ფსიქიკური აშლილობების დიაგნოსტიკასა და მკურნალობაზე და სწორედ ახლა ამაზე სოფო გვესაუბრება მოგახსენებთ რომ ხუთშაბათს იხსნება სწორედ ავსტრიულ-ქართული ბავშვთა და მოზარდთა ნეიროფსიქიატრიული ცენტრი რომელიც ორიენტირებული იქნება ეს შემდეგი დაავადებების მკურნალობაზე შევეცდები რომ ხან ჩამონათვალი საკმაოდ გრძელი ამიტომ მოკლედ მოგახსენებთ ისეთი დაავადებები როგორიც არის რა თქმა უნდა ნეიროგანვითარების მომენტები როგორც არის აუტისტური სპექტრის აშლილობები მეტყველების განვითარების შეფერხება ჰიპერაქტიურობისა და ყურადღების დეფიციტის სინდრომი გარდა ამისა ძალიან დიდი ყურადღება მიექცევა მოზარდობის ასაკში გამოვლენილ დაავადებებს როგორიც არის შიშები, დეპრესიები, ტიკური ჰიპერკინეზი, რომელიც ასევე ბავშვთა ასაკში იწყება. აქვე მინდა ვთქვა რომ მოზარდებში ნარკოდამოკიდებულება და მედიკამენტ დამოკიდებულების ფონზე განვითარებული აშლილობები, აკვიატებული მდგომარეობები, დისოციაციური მდგომარეობები, ანუ ეს და სხვა მრავალი რა თქმა უნდა ფსიქოლოგიური და ფსიქიკური აშლილობები. ძირითადი ყურადღება გაკეთდება ამ დაავადებების მკურნალობაზე და რა თქმა უნდა დიაგნოსტიკასა და რა თქმა უნდა მკურნალობაზე. ანუ ცენტრის მუშაობაში ჩართული იქნება ფსიქიატრი, განსაზღვრული არის და გამიზნული არის რომ მე პირადად ჩამოვალ ორ თვეში ერთხელ მოხდება პაციენტების გასინჯვა. რა თქმა უნდა იქნება ამ ორ თვეში ერთხელ პაციენტი არ დარჩება ექიმის მეთვალყურეობის გარეშე, ანუ შემეთვალყურეობის გარეშე იქნება ორგანიზებული ესევე ტელეხიდის საშუალებით პაციენტთან კონტაქტი ორ თვეში ერთხელ პირადად შეხვედრა პაციენტების შემიაკოფნის პერიოდში მოხდება უკვე მიმართულების მიცემა რა გვინდა რა მიმართულებით ფსიქოლოგის ჩართვა ფსიქოთერაპიის ჩართვა ოკუპაციური თერაპიის ლოგოპედი სხვადასხვა მიმართულებები და შემდგომში რა თქმა უნდა
ისევ და ისევ ჩემთან იქნება და ჩემთან ერთად, აი ამ თერაპევტთან და მშობელთან ერთად, შემდეგ უკვე მკურნალობის შედეგების განხილვა. ჩემი მიზანია, რომ დიდი მუშაობა უნდა დაეთმოს მშობელთან ურთიერთობას, რასაც მართლა ალალად გეუბნებით, ავსტრიაში ძალიან დიდი მუშაობა ეთმობა მშობელთან ურთიერთობას, მშობელთან საუბარს, ცალკე მშობელს პაციენტის გარეშე, მაგალითად კონსულტაციის მიცემას და ყველანაირ თემაზე საუბარს და მინდა რომ აი შემოვიტანო აქაც საქართველოში, რომ მშობელს დაუთმომეთ საკმაოდ დიდი დრო. გიგით, აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მშობლის ჩართულობა და აქვე მინდა ისიც აღვნიშნო, როგორც სოფო ბრძანა, ცენტრში იმუშავის მულტიდისციპლინარული გუნდი. სხვადასხვა მიმართულებით, იმიტომ რომ გუნდური მუშაობის პრინციპი ეს არის, რასაკურველია შედეგის დამტები. რაც შეეხება ასაკობრივ ზღვარს, ანუ ჩვენ საუბრობთ ბავშვებზე, ცენტრში დავშვათ რა გარკვეულ ასაკამდე მოემსახურებიან ბავშვებს. ცენტრი მოემსახურება 2-დან 18 წლამდე ასაკის ბავშვებს. ეს არის, კარგით, 2-დან 18 წელი. რაც შეეხება 18 წელს მოზარდობის ასაკი 14 წლიდან თუმცაღა გაახალგაზრდა, ხო ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ რაც შეეხება ფსიქიკურ აშლილობებს, გაახალგაზრდა და ასაკი აქაც, ანუ 11 წლიდან იწყება ეს მსგავსი შემთხვევები, სუიციდზე ვისაუბრეთ და აი ამ შემთხვევაში ახლა უკვე მშობლების გასაგონად, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მშობელთან მუშაობა, მშობლის ჩართულობა. უპირველეს ყოვლისა, რა ვუთხრათ მშობლებს? ალბათ ის, რომ ნუ შეგვეშინდება ფსიქიატრების. აუცილებლად და აი ამას მუშაობ ამ საკითხზე ხა და შეიძლება ის დაგვარა ვცდილობ, რომ მშობლებს გავესაუბრო, აუხსნა, რომ ეს არ არის ნამდვილად საშიში და პირიქით აუცილებელი არის რომ მშობელმა ისწავლოს პრობლემებზე თვალის არ დახუჭვა. ანუ არ ჩათვალოს ის თქვა რაღაცა გამოვლინება ბავშვის თუნდაც მცირე აგრესიის, რომ არ ჩათვალოს რომ ეს არის ასაკობრივი და ეს გაუვლის. მე არ ვიცახი რომ იმავე წუთში ფსიქიატრთან მიიყვანოს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აუცილებელია რომ ეცადოს თუნდაც ფსიქოლოგთან ან ექიმთან გასაუბრება რომ არის თუ არა ეს რაღაცის გამოვლინება. მივაქციო თუ არა ამას ყურადღება. ძალიან მომრავდა, რასაც მოხდა საქართველოში დეპრესიული მომენტები. შიშები, დეპრესიის ფონზე განვითარებული შიშები. აი ამასაც უნდა მიაქციოს მშობელმა ყურადღება. რა თქმა უნდა, მიზეზები ამისა საკმაოდ მრავალფეროვანი არის, ალბათ ეს სოციალური პროგრესი თავისას აკეთებს, რა თქმა უნდა, საქართველო ნელ-ნელა უკვე უახლოვდება თავისი სოციალური განვითარებით ევროპის ქვეყნებს, ევროპის წამყვან ქვეყნებს, მაგრამ სამწუხაროდ ამ განვითარებასთან ერთად ბევრ მავნეჩვევებსაც ვხებულობთ, რომელიც აი თქვა ევროპაში არ საქართველოში არ იყო. აქვე მინდა აღვნიშნო თუნდაც ის მომენტები, რომლებიც დღესდღეობით ძალიან აქტუალური გახდა. ეს არის თვითდაზიანებები, იგივე სუიციდი, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, იმ მიზეზების ძებნა რატომ ხდება ეს თვითდაზიანებები, რა ხდება, ვინ არის დამნაშავე ამ საკითხში, სკოლა, ოჯახი, არ ექცევა სათანადო ყურადღება, რა თქმა უნდა ეს ემოციური შიმშილი, ბავშვის შორის ემოციური სულიერი შიმშილი, მშობლსა და ბავშვის შორის ურთიერთობის გაუცხოება შეიძლება თითქოს დისტანცია ხდება, იმიტომ რაღაცა სტრესული სიტუაცია, ეს აქტივობა, მშობლის ჩართვა საქმიანობაში, მოდი მშობელის სახლში, თითქოს აღარ აქვს კონტაქტი ბავშვთან. ბავშვი რა თქმა უნდა სოციალური ქსელების გამო იკეტება თავისთავად, ხდება იზოლაცია, სოციალური იზოლაცია, ნაკლებად გადიან გარეთ, ნაკლებად კონტაქტი მეგობრებთან, ნაკლებად სპორტი, რომელიც ესე აუცილებელი არის და ამის გამო ბავშვი რო იკეტება თავის სახლში, ის უკვე აღარ ავლენს ამ თავის მშობელი ვეღარ ხედავს იმ პრობლემებს, რა აწუხებს ბავშვს და საბოლოოდ მივყევართ მე ასეთ სავალალო. ანუ ბავშვი რჩება თავის მიკროსამყაროში და მე იქ რა ხდება, უკვე არც მშობელმა არ იცის და არავინ და აქედან გამომდინარე თქვენ ახსენეთ, რომ რაღაც გარკვეულ შემთხვევებში, როდესაც პრობლემა იწყება, მშობელმა უნდა მიმართოს ფსიქიატრს. მაგრამ ხშირ შემთხვევაში გვესმის ხოლმე, ანუ ჩვენს რეალობაში, რომ იცი რა, თავისებური ბავშვია და გაუვლის. ანუ აი მე მინდა თქვენ მსმენელს აუხსნათ განსაკუთრებით მშობლებს. რა ასაკში ვლინდება, თუ არის რაღაც გარკვეული სტატისტიკა, პირველად აი ფსიქიკური აშლილობა, თუ ეს არის დავუშვათ ინდივიდუალური, თუ არის ზოგადი სტატისტიკა და რას უნდა მიაქციოს მშობელმა ყურადღება. ანუ არაფერთ არ შეიძლება თვალის არიდება, ხო, მიყურადება ამაზე და ის რომ უცნაური ბავშვია გაუვლის. აი თუ შეიძლება რა ეს სწორედ ის უნდა აღმოიფროს უცნაური ან თავისებური ბავშვია და გაუვლის, ეს მშობელმა უნდა შეიგნოს რომ ესე არ არის, რას უნდა მიაქციოს ყურადღება. რა თქმა უნდა პირველი ყურადღება ექცევა მაინც სკოლის ფაქტორს, იმიტომ რომ სკოლაში ატარებს ბავშვი ცხოვრების საკმაოდ დიდ ნაწილს, დაწყებული პირველი კლასიდან, არ ვიცახ მას მოზარდობის ასაკიდან, ბავშვებთან ურთიერთობა, კონფლიქტი ბავშვებთან, ხშირი კონფლიქტი, მასწავლებელთან დამოკიდებულება, ბავშვი რომ მოდის სახლში
ჰობი აუცილებელია, ყავს თუ არა მეგობრები ბავშვს, ანუ სოციალურ, რა თქმა უნდა, ეხლა უკვე ესეთი სიტუაცია, რომ ბავშვი არ გიშვებს თავის სოციალურ ქსელებში და არც გვაქვს უფლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმის ყურადღების მიქცევა, რამდენ დროს ატარებს სოციალურ ქსელებთან, ვისთან აქვს კონტაქტი, იგივე ეს თამაშები თუ მხოლოდ Facebook-ი, ანუ აი ესეთ სიტუაციებს უნდა მიაქციოს მშობელმა ყურადღება. თუ მშობელმა შეამჩნია, რომ ბავშვი თითქოს ჩაიკეტა, აღარ უნდა მშობლებთან ერთად გარეთ გამოსვლა, აღარ უნდა, როდესაც ბინაში არიან ერთად, მაგალითად მშობლებთან ერთად გაუზმიან, მშობელთან ერთად გასაუბრება და ცდილობს, რაც შეიძლება კარჩაკეტილ ცხოვრებას მიყოს ხელი, წავიდეს, მოვიდეს, თავის საქმე გააკეთოს. აი ესეთ მომენტებს უნდა მიაქციოს აუცილებლად მშობელმა ყურადღება. რა ხდება იმის უკან ხომ არ იმალება დეპრესია, იმის უკან ხომ არ იმალება რაღაცა იგივე აგრესიული მომენტები. ხშირად არის მშობელს მოუმართავს აი ბავშვი არის ჰიპერაქტიული და რა ხდება? აუცილებელი არის ამ შემთხვევაში ჰიპერაქტიულობის არა დიაგნოზის დასმა, რომ ბავშვი არის ჰიპერაქტიული და ნუ ესეთი ბავშვია და ან წავიყვან ფსიქიატრთან, არ წავიყვან, მშობელი წყვიტავს, მაგრამ აუცილებელი არის ამ ჰიპერაქტიულობის ან იგივე დეპრესიის უკან ბავშვის ინტელექტუალური დონის შეფასება აუცილებელი არის ისა, იმიტომ რომ შეიძლება სკოლაში პრობლემები აქვს, ბავშვი სწავლობს თითქოს სახლში, მაგრამ აი სკოლაში მაინც ხედავს, რომ კარგად არ მიდის მაინც საქმე, თითქოს მაინც დაბალ ნიშნებს ღებულობს. ამიტომ აუცილებელი არის ყველა ასეთ შემთხვევაში, თუ არის დეპრესია გამოხატული, დეპრესიული მომენტები, თუ არის გამოხატული ჰიპერაქტიულობის მომენტები, ბავშვი თითქოს ცელქობს სახლში. ლაპარაკი მაქვს ეს უფრო დაბალი კლასის ბავშვებზე, 8-9-10 წლის ბავშვებზე. აუცილებელი არის ყოველ შემთხვევაში ფსიქოლოგთან მაინც მიყვანა და იმის განსაზღვრა ხო არ არის სწავლის პრობლემები, ხო არის ინტელექტუალური დონის შეფერხება. რაც შეეხება მოზარდობის ასაკს, როგორც მოგახსენეთ, აუცილებელი არის მშობელმა იცოდეს ბავშვებთან კონტაქტი, მეგობრებთან კონტაქტი, ვისთან აქვს ურთიერთობა, სადაც არის თავისუფალ დროს, შეძლებს და გვარად საერთო სპორტულ აქტივობებში, ოჯახთან ერთად, კვირის აქტივობებში. ფაქტია, რომ თუ დაუშვათ ბავშვი შორდება მშობელს, დედას და იწყება გარიდება, ამას აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება, მაგრამ არის კიდევ მეორე მომენტი. ზოგადად, განსაკუთრებით ქართველი მშობლებისთვის და ქართველი დედებისთვის არის დამახასიათებელი მიჯაჭვულობა, ანუ ბავშვი ეჯაჭვება დედას და დედა ეჯაჭვება ბავშვს. აი ამ შემთხვევაში რა ხდება და რა შედეგამდე შეიძლება მივიყვანოთ ბავშვი? ეს ჩვენთვის დამახასიათებელია ნამდვილად ქართული დედებისთვის, მაგრამ აქ მეორე მომენტს ვაწყდებით, რომ ეს მიჯაჭვულობა, როდესაც ბავშვი ასე არის მშობელს მიჯაჭვული და ბავშვი უკვე შედის მოზარდობის ასაკში, ხდება 11-12 წლის და უკვე სკოლაშიც იწყება ცოტა თვითდამკვიდრების წარმოჩენა, უკვე ყველა ბავშვი ცდილობს მოზარდობის ასაკში თვითდამკვიდრება გამოაჩინოს თავი, რომ არის, ესე ვთქვათ, ქართული გაგებით კარგი ტიპი, რომელიც ჩვენ მოზარდებში ძალიან ხშირი არის. რა თქმა უნდა, აქ უკვე იწყება კონფლიქტი, იმიტომ რომ უკვე ბავშვს აღარ უნდა მშობელთან ყოფნა და ეს ხდება არა თანდათანობით და ნელ-ნელა აი ბავშვი იზრდება და ანუ ხდება ერთიანად ამ მოზარდობის ასაკში და რადგანაც მშობელი ამას არ უშვებს, თითქოს რატო რა ხდება, უკვე მშობელი უკვე ბავშვი უშვება პროტესტის ქორწინება, გარბის სახლიდან, არ მოდის სახლში, არ იღებს ტელეფონს, არის მიუწვდომელი და რა თქმა უნდა უკვე იწყება კონფლიქტური მდგომარეობა. ჩვენ ამ თემაზე საუბარს განვაგრძობთ მსმენელი ახალზე, მოგესალმებით. დილამშვიდობის. ნინოს დიდი მადლობა საინტერესო თემის წამოჭრისთვის და სტუმრის მოწვევისთვის, ქალბატონს დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ასე თუ ნებას დამთავრთ, ორი შეკითხვა მაქვს. გადაუხოთ თუ დამთავრთ ნებას, როგორც მოწვეული სტუმარი, ისე ქალბატონ ნინო. კი ბატონო, გისმენთ. თუ შეიძლება ბოდიში ვიხდი, რომ ორი შეკითხვა მაქვს. საინტერესოა, როდესაც ბავშვი წვეღება ეს რაღაცა ზოგადად რომ მოვნაცვლოთ უცნაურობა, ეს არის შიზო ძირითადად უმეტესწილად გარდატეხის ასაკში. საინტერესოა, რომელი დაავადებით არის წარმოდგენილი, შიზოფრენიით, ფსიქოზით თუ სხვა ფსიქიკური დაავადებით და როდემდე გასტანს ეს, თუ არ მიაქციეს და თუ არ ყურადღება მშობელმა თუ არ მიაქცია ყურადღება, ალბათ არის სავარაუდო, რომ მთელი სიცოცხლის მანძილზე გახვეს ეს დაავადება, ხომ, პროგრესირდეს. ეს ერთი და მეორეც თქვენის ნებართვით უგამცეს პასუხს, რა ბერკეტს, რა მექანიზმს, სანდოობის მექანიზმს ეპყრობა პაციენტი, ეს გინდათ ბავშვის ფსიქიატრი იყოს და გნებავთ დიდი ზოგადად მაინტერესებს, როდესაც მიდის ფსიქიატრთან და ეს უნდა არის თავისთავად კონფიდენციალური და რა აძლევს მას კონფიდენციალურობის, სრული კონფიდენციალურობის გარანტიას. დიდი მადლობა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო შეკითხვებია. სოფო გისმენთ. დიდი მადლობა შეკითხვისთვის, რაც შეეხება ფსიქიკურ აშლილობებს. უკაცრავად.
მოზარდობის ასაკში, თქვათ რომ ხა მე არ შევეხე ამ თემას სპეციალურად დღეს, იმიტომ რომ შიზოფრენია, ფსიქიკური აშლილობები ეს უკვე საკმაოდ ღრმა თემები არის, მაგრამ მოკლედ ვიტყვი რომ არის მაგალითად ფსიქიკურ დაავადებათა კლასიფიკაციაში ერთ-ერთი ესეთი სინდრომი გამოხატული დეპრესიული ეპიზოდი, ანუ ეს არის მსუბუქი დეპრესიული ეპიზოდი, არის საშუალო სიმძიმის დეპრესიული ეპიზოდი და არის მძიმე დეპრესიული ეპიზოდი ფსიქიკური აშლილობებით. ანუ აი ამ მძიმე დეპრესიული ეპიზოდის ფარგლებში შეიძლება გამოვლენილი იყოს ფსიქოზური ნიშნებიც, რომელიც რა თქმა უნდა ზოგჯერ საკმაოდ ძნელია აი ამ სინდრომის დიფერენცირება შიზოფრენიასთან. ამიტომ ძალიან ხშირად ისმევა ხოლმე დიაგნოზი შიზოფრენიის ბავშვთა ასაკში. თუ ღრმად ჩაუღრმავდები და იქ ფსიქოლოგიური ტესტების ნახმარები და რა თქმა უნდა მშობლებთან და ბავშვთან აქტიური მუშაობით შეიძლება ამის დიფერენცირება. კი ბატონო, და ჩვენს მსმენელს აინტერესებს, რომ იმ შემთხვევაში თუ დაუშვათ მშობელი არ მიაქცევს ყურადღებას, მაშინ როდემდე გაგრძელდება ეს და სადამდე მივა ბავშვი? თუ რა თქმა უნდა ეს არის ფსიქიკური აშლილობა შიზოფრენიის სახით, რა თქმა უნდა ეს არის ქრონიკული დაავადება და ამას ჭირდება ძალიან ხანგრძლივი მკურნალობა. თუ არის დეპრესიული მომენტები, მაგალითად ფსიქიკური აშლილობებით, ეხლა მსმენელს მინდა უთხრა, რომ საკმაოდ განსხვავდება ფსიქიკური აშლილობა, ეს არის ფსიქოზური სიმპტომები, რომელიც არანაირად არ არის დაკავშირებული აი ამ ბავშვთა ასაკის ასოციალურ ქცევებთან. მაგრამ თუ მშობელს აინტერესებს ეს ფსიქოზური მომენტები, ეს მკურნალობის გარეშე შეიძლება გადაიზარდოს შემდეგ უკვე ქრონიკულ ფსიქოზში. რა თქმა უნდა შეიძლება გადაიზარდოს. რაც შეიძლება ასოციალურ ქცევას, რომელსაც მოზარდი ავლენს ამ ასაკში, იგივე არის სახლიდან მაგალითად გაქცევა, ან მშობელთან კონფლიქტები, ან სკოლაში ჩხუბი, აგრესიების გამოხატულება, მუდმივი კონფლიქტური სიტუაცია მოზარდებთან. ეს შეიძლება გაგრძელდეს მოზრდილობის ასაკამდეც, მაგრამ უკვე მე სხვა სახით გამოვლინდება. ძალიან ხშირად, ეხლა არ მინდა მშობელი შევაშინო, ძალიან ხშირად ესეთი ბავშვი ხდება მე აშლილობების დეპარტამენტში, იმის გამო კი არა, რომ მან რაღაცა საშინელება ჩაიდინა, თუნდაც რაღაცა სისულელის გამო, ისე თვითამკვდრების გამოაჩინა ეს თავი და მოხდა მე აშლილობების დეპარტამენტში. ფაქტია, რომ მნიშვნელოვანია სპეციალისტის ჩართულობა და მკურნალობის გარეშე არ შეიძლება ამ ბავშვების დატოვება. შეიძლება მოზარდობის, აბა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეიძლება მოზრდილობის ასაკში მე აგრესიების სახითაც გამოვლინდეს, ესა მუდმივი კონფლიქტი ხალხთან და რა თქმა უნდა მე და როდემდე პასუხია დაუსრულებლად. როდემდე შეიძლება ნებისმიერ დროს გამოვლინდეს, რა თქმა უნდა, გაგრძელდეს დაუსრულებლად. კი ბატონო, და კიდევ მეორე შეკითხვა, ანუ რაც შეეხება ანონიმურობას, მე მესმის ამ დასმული შეკითხვა არის ძალიან აქტუალური. დიდი მადლობა, იმიტომ რომ მინდოდა ამ თემაზე. კი ბატონო, დიახ და თუ შეიძლება ანონიმურობა ეს არის რა თქმა უნდა ერთ-ერთი უმთავრესი და პაციენტის ნდობის მოპოვება. ევროპის ქვეყნებში ანონიმურობას იქცევა უდიდესი ყურადღება და მე როდესაც მე მოგახსენეთ რომ პაციენტს ველაპარაკებით ცალკე, თუნდაც 10 წლის ბავშვს ის რჩება ჩვენ შორის. იმის ანონიმურობა 100% დაცულია. რა თქმა უნდა მშობელს გადაეცემა შემდეგ ხირე ინფორმაცია, იმიტომ რომ თუ თქვა და ამ ბავშვს ჭირდება მედიკამენტოზური მკურნალობა, მშობელმა უნდა იცოდეს რატო ჭირდება მედიკამენტოზური მკურნალობა, მაგრამ ის, რასაც ეს ბავშვი ჩვენ გვესაუბრება, იგივე სკოლაზე, იგივე თქვა ოჯახურ პრობლემებზე, ის რჩება ანონიმურად მხოლოდ პაციენტსა და ბავშვს შორის, მოზარდ შორის. და აქვე მინდა შეგუკაცრავად, რომ ყოველთვის ვეკითხებ, როდესაც მაგალითად ბავშვი მოდის თვითდაზიანებები, ძალიან ხშირად გვეუბნებიან არ უთხრათ დედას, არ უთხრათ მამას, ხო? ამას ვითვალისწინებთ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბავშვსაც ვეუბნებით, რომ თვითონ როგორღაც დღეს ხვალ მშობელს ეს მოუყვეს ეს ამბავი. დიახ, ზუსტად ეს მაინტერესებდა, ანონიმურობა აბსოლუტურად დაცულია, მაგრამ როდესაც პატარა ბავშვზე არის საუბარი, ამ შემთხვევაში მშობელი უნდა იყოს საქმის ყურში. და თუ ქართული რეალობა სოფო ცოტა განსხვავებულია, დავუშვათ თუ დედა, აი დავუშვათ 8 წლის ბავშვს და დაჟინებით მოითხოვს, რომ უნდა იყოს ბავშვთან ერთად კონსულტაციაზე. ამ შემთხვევაში რა ხდება? არა, თუ დედა მოითხოვს დაჟინებით ბავშვთან იყოს კონსულტაციაზე, შევეკითხებით ბავშვს, თუ ბავშვი იტყვის, რომ მარტო საუბარი, დედა უნდა გავიდეს იმ ოთახიდან. ეს საკმაოდ მკაცრად არის ეს ნორმები დაცული და რაც შეეხება კიდე ანონიმურობას, რა თქმა უნდა არის ისეთი მომენტები, რომ ანონიმურობა უნდა დაირღვეს და ამას იმავე წუთში ვეუბნებით ბავშვს. ანონიმურობა დაირღვევა იმ შემთხვევაში, თუ ბავშვი ან მოზარდი გვესაუბრება სუიციდზე. თუ მას აქვს უკვე კონკრეტული სუიციდალური იდეები, მაშინ უკვე პირდაპირ ვეუბნებით ბავშვს, აქ უკვე ანონიმურობა აღარ არის და მე ეს უნდა უთხრა დედას, ან მე ეს უნდა უთხრა ან შენ თვითონ უთხარი დედას. თუმცა მარტო დედას და არა დაუშვათ, ხო? ეს მხოლოდ ანონიმურობის დარღვევაში იგულისხმება, რომ ინფორმაციას იღებს მშობელი. ოღონდ ამას აუცილებლად და ოღონდ ამას აუცილებლად ვეუბნებით ბავშვს. სოფო სამწუხარო ძალიან ცოტა დრო დარჩა, ჩვენი გადაცემა სრულდება და მინდა სამომავლო გეგმებზეც გითხრათ და მე აუცილებლად კიდევ მოგიწევთ ეთერში, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ამაზე გადაცემათა ციკლი უნდა გაკეთდეს.
აუცილებლად და ძალიან დიდი მადლობა თუ მხარს დამიჭერთ მე ნამდვილად ძალიან მთელი გული და სულით მოგემსახურებით. ნუ მიზნები ეს არის რომ პირველი კიდე აღნიშნე და კიდე გავიმეორებ რომ ზოგადად განათლების შემოტანა რა არის ფსიქიატრია, დედის გათვითცნობიერება მშობლის, რა თქმა უნდა ბავშვის რომ ფსიქიატრთან მისვლა ბავშვს არ წვენოდეს, რომ არ ეშინოდეს, რომ ყოველთვის დედა უნდადეს რო გვერდით ყავდეს, არამედ მარტო შესწოს ფსიქიატრთან საუბარი. ანუ როგორც აგიხსენით კონსულტაციები იქნება 2 თვეში ერთხელ, მაგრამ მე რო წავალ აქ დარჩება ეს მულტიდისციპლინარული ჯგუფი, რომელიც იმუშავებს ბავშვებზე და რაც ესევე მთავარი არის, როგორც მოგახსენეთ, ეს გადაცემების ციკლი, მე მშობელთან გასაუბრების შემდეგ იმის დამიხედვით, რომელი თემა უფრო აინტერესებს მშობელს, ჩავატარებ მხოლოდ მშობელთან ლექციებს. ანუ აქ არ იქნება არანაირი ექიმი, არავინ არ დაესწრება უცხო, მხოლოდ მშობელი რა შეკითხვებიც ექნება, შესდების დაგვარად ამ შეკითხვებზე გავცემ ამოუწურავ პასუხებს. დიდი მადლობა სოფო, გისურვებთ წარმატებებს. ჩემი გადაცემის სტუმარი იყო ვენის საუნივერსიტეტო კლინიკის ბავშვთა და მოზარდთა ფსიქიატრიული განყოფილების თანამშრომელი სოფო ნატრიაშვილი. მე როგორც აღნიშნე, ჩვენ ამ თემაზე ისე ვისაუბრებ და სავარაუდოდ სოფოსთან ერთად გადაცემა და ციკლსაც შემოგთავაზებთ. მადლობა, გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა. სულ მემშვიდობები, გისურვებთ ლამაზ დღეს. და ხოლ რადიო იმედის დილის სამინისტროს კარებს დავით მაღლაფერიძე შემოაღებს. ნახვამდის მადლობა. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. გალბატონებო და ბატონებო, რიგითო მოქალაქენო და არა მარტო, მოგესალმებათ დილის სამინისტრო. გთხოვთ მიესალმოთ დილის მინისტრებს, ნინო